გამარჯობათ. ვაგრძელებთ საუბრებს ბავშვთა მიმართ ძალადობის შესახებ. ამჯერად ვისაუბრებთ სიცოცხლის უნარიანობის განვითარებაზე ბავშვებში. ბავშვის ფსიქიკური და ფიზიკური ჯანმრთელობის განსაზღვრულ ფაქტორთა შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ცხოვრებისეული სირთულეების, დაძრევის, პრობლემათა მოგვარების, განსაცდელში ზიანის აცილების უნარი. ბავშვებს სხვადასხვა მეტნაკლები სიმძიმის სტრესთან შეხვედრა უხდებათ. ეს შეიძლება იყოს სახლში მარტო დარჩენა, თანატოლებთან ურთიერთობის სიძნელე, მშობელთა გაყრა, ავადმყოფობა, სიღარიბე, შიმშილობა, სტიქიურობა და მრავალი სხვა. სიცოცხლის უნარიანობაზე დამოკიდებული ასეთი გამოცდილებები ბავშვს დაძრგუნავს თუ გააძლიერებს. მეშემე, რა არის სიცოცხლის უნარიანობა? ეს არის უნარი, რომლითაც პიროვნება, ჯგუფი ან საზოგადოება თავიდან იცილებს, ამცირებს ან გადალახავს ცხოვრებისეულ სიძნელებსა და დაბრკოლებებს. სიძნელებსა და დაბრკოლებებში იგულისხმება არა მხოლოდ განსაკუთრებული სირთულეები, არამედ ყოველდღიური ცხოვრებისეული სიტუაციები. სიცოცხლის უნარიანობა ყველა ბავშვში თანდაყოლილად ამოცემული იმის მიხედვით, თუ როგორ ეხმაურება მშობელი ან მომვლელი ბავშვთან დაკავშირებულ ამა თუ იმ სიტუაციას და რამდენად ეხმარება ბავშვს სიტუაციის შესაბამისად რეაგირებაში. მას შეუძლია ან ხელი შეუწყოს ბავშვში სიცოცხლის უნარიანობის განვითარებას, ან პირ ხელი შეუშალოს და ანგრიოს ბავშვში თანდაყოლილი მოცემული სიცოცხლის უნარიანობა და ასე შემდეგ. როგორია სიცოცხლის უნარიანობის ენა? სიცოცხლის უნარიანობის განვითარებისათვის საჭიროა გავიაზროთ ის ენა, რომლითაც აღწერ და აღსნით მას. ამით უფრო გაგვიადვილდება ჩვენი და ჩვენი ბავშვების ქცევის წარმართა სიცოცხლის უნარიანობის გასავითარებლად. სიცოცხლის უნარიანობის განვითარების ფაქტორები შეიძლება გამოიხატოს შემდეგი სიტყვები: მე მყავს, მაქვს, მე ვარ და მე შემიწრია. სიცოცხლის უნარიანი ბავშვი ამბობს: მე მყავს, რა უნდა ყავდეს მას? ადამიანები, ან ვინ უნდა ყავდეს? ადამიანები, რომლებსაც ვენდობი და ვისაც ვუყვარავ ისეთი, როგორიც ვარ. მე მყავს საკუთარი ქცევით ადამიანები, რომელიც საკუთარი ქცევით მიჩვენებენ თუ რა არის კარგი. რაღაცების დამოუკიდებლად კეთებას მასწავლიან, მეხმარებიან, როცა ვარ ავარ საფრთხეში ან მე საჭიროება რამე რჩევა. ეხლა მე ვარ, ესე იგი, მე ვარ ადამიანი, რომელიც შეიძლება მოსწონდეთ ან უყვარდეთ. ვარ საკუთარი თავისა და სხვების პატივმცემელი. საკუთარ საქციაზე პასუხისგებელი ვარ, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი მოგვარდება. და ბოლოს, მე შემიძლია ველაპარაკო სხვებს იმაზე, რაც მაშინებს და მაწუხებს. გამოვძებნო პრობლემის გადაჭრის გზები. მოძებნო დამხმარე, როცა ეს დამჭირდება. იმისათვის, რომ ბავშვი სიცოცხლის უნარიანი იყოს, სულაც არა აუცილებელი ყველა ჩამოთვლილი ნიშნის არსებობა. თუმცა სიცოცხლის უნარიანობის სამივე წყაროდან რამდენიმე ნიშანი ბავშვს აუცილებლად უნდა გააჩნდეს. მაგალითად, ბავშვი შეიძლება უყვართ, მე მყავს ადამიანი, რომელსაც უყვარო, მაგრამ თუ ის არ გრძნობს შინაგან სიძლიერეს, ანუ მე არ ვარ ესეთი, ან სოციალურ ურთიერთობების უნარს მე შემიძლია, მაშინ ზედმეტია სიცოცხლის უნარიანობაზე ლაპარაკი. ბავშვი შეიძლება იყოს საკმარისად თავდაჭერებული, მე ვარ, მაგრამ თუ მან არ იცის ურთიერთობა და პრობლემების გადაჭრა, ანუ ესე იგი მას არ შეუძლია, ხო, და არ ეგულება ვინმე, ვინც დაეხმარება, ესე იგი მას არ ყავს, ხო, ბავშვი ვერ იქნება ასევე სიცოცხლის უნარიანი. არ კიდევ, ბავშვი შეიძლება კარგად მეტყველებდეს, ანუ მას შეუძლია, ხო, მაგრამ თუ არ გააჩნია ემპათიურობა, ანუ ესე იგი ის არ არის ესეთი, ხო, და ვერ იღებს დადებით მაგალითს უფროსებისაგან, ანუ მას კი ყავს, ანუ ვერ იღებს, მაშინაც არ არსებობს სიცოცხლის უნარიანობა და სიცოცხლის უნარიანობა ყალიბდება მხოლოდ ამ თვისებათა კომბინირებით. ესე იგი, როგორც ჩვენ შევატყვეთ, ორი ფაქტორი მაინც უნდა იყოს იმისათვის, რომ ბავშვი იყოს სიცოცხლის უნარიანი. ეხლა ნახოთ ფაქტორები და ნიშნები ამ სიცოცხლის უნარიანობის. მე მაქს წარმოადგენს მხარდაჭერის ფაქტორს.
სანამ ბავში გააცნობიერებს თუ ვინ არის, მე ვარ, ან რა შეუძლია, მე შემიძლია, უსაფრთხოებისა და დაცულობის განცდის ჩამოსაყალიბებლად, მას გარეშე მხარდაჭერა და რესურსები ჭირდება, რაც უმთავრესია სიცოცხლის უნარიანობისათვის. ეს მხარდაჭერა მნიშვნელოვანი რჩება მთელი ბავშვობის მანძილზე. ეხლა მე მაქვს ფაქტორი, აი რა ნიშნები აქვს ამ ფაქტორს მე მაქვს. ნობითი ურთიერთობები, ყველას ასაკის ბავშვი ჭირდება უპირობო სიყვარული მშობლებისა და მოყვარულებისა. მათ ასევე ჭირდება სიყვარული და მხარდაჭერა სხვა მოზრდილებისაგანაც, რამაც შესაძლოა ზოგჯერ მშობლებისა და ოჯახის სხვა წევრების მხრიდან სიყვარულის უკმარისობა ჩარაცოს. ახლა როლები ოჯახში. მშობლები როლებსა და წესებს ადგენენ ოჯახში. წევის ლიმიტები და შედეგები ნათლად არის განსაზღვრული. როცა წესები ირღვევა, ბავშვს უხსნიან თუ რა შეეშალა. ამხნევებენ ან სჯიან. როცა ბავშვი წესებსა და როლებს ასრულებს, მას აქებენ და მადლობას უხდიან. მშობლები არ ვნებენ ბავშვს დასჯისას და არ სხვას აქვს უფლება ავლოს ბავშვს. რეალური მოდელები. მშობლები სხვა მოზრდილები, უფროსი და-ძმები და თანატოლები თავისი ქცევით ბავშვს დადებით მაგალითს უჩვენებენ. ბავშვი სწავლობს მათ ქცევაზე, დაკვირვებს, ბაძავს მათ. ისინი უყალიბებენ ზნეობრივ და კულტურულ რელიგიურ ღირებულებებს. ანუ მას თავაზობენ გარკვეულ მოდელს და ის ამ მოდელს ითვისებს. დამოუკიდებლობის წახალისება. უფროსები, განსაკუთრებით მშობლები, ბავშვის დამოუკიდებლობის წახალისებას ახდენენ. ისინი აქებენ ბავშვს, როცა ის ინიციატივასა და დამოუკიდებლობას ავლენს. ეხმარებიან საჭიროების მიხედვით. ჯანმრთელობის, განათლების, სოციალური უზრუნველყოფისა და დაცვის მომსახურებით. ბავშვს დამოუკიდებლად ან ოჯახის საშუალებით შეუძლია მიიღოს ის მომსახურებები, რისი მიცემაც ოჯახს არ შეუძლია. საავადმყოფო და ექიმები, სკოლა და მასწავლებლები, სოციალური მომსახურება, პოლიციური და სახალხო დაცვა ან ამ მომსახურებების ექვივალენტები. ეხლა ნახოთ მე ვარ როგორი ფაქტორია. ეს გახლავთ პიროვნული სიძლიერის ფაქტორი. ბავშვი აცნობიერებს, რომ ადამიანებს მოსწონთ და უყვართ, რომ მისი ქცევა მოსაწონია. ბავშვი ძნობიარია სხვების განწყობილების მიმართ და იცის, რა არის მათგან მოსალოდნელი. სხვებთან ურთიერთობაში მას ზომიერების გზობა აქვს. მაგალითად, საუბრისას არც ზედმეტად ლაპარაკობს და არც სიტყვა ძოწობს. ახლა როგორ ნიშნები აქვს აი ამ ფაქტორს მე ვარს? მოსიყვარულო, ემპათიური და მზრუნველი. ბავშვს უყვარს ადამიანები და ამ სიყვარულს სხვადასხვა გზით გამოხატავს. ის სხვებზე ზრუნავს და ამ ზრუნას თავისი საქციერითა და სიტყვებით გამოხატავს. ბავშვი განიცდის, როცა სხვა წულს და სურს დასახმარებლად რაიმე იყოს. საკუთარი თავით ამაყი. ბავშვმა იცის, რომ მნიშვნელოვანი პიროვნება საკუთარი თავი და თავისი შესაძლებლობებით ავაყოს. ის არავის დაამცირებინებს თავს. სიძნელეების აზრევაში მას თვით დაჯერებულობა და თვით პატივისცემა ეხმარება. ბავშვი დამოუკიდებელი და პასუხისმგებელია. მას ესმის, რომ მას საქციელმა შეიძლება მოვლენათა განვითარებაზე მოახდინოს გავლენა და ამ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე იღებს. ბავშვი თავისი და სხვისი პასუხისმგებლობის საზღურებსაც ხვდება. იგი იმედით, რწმენით და ნდობით სავსეა. ბავშვი განასხვავებს კარგსა და ცუდს. სჯერა, რომ კარგი გაიმარჯვებს და ამის ხელშეწყობა თავათაც სურს. ბავშვს ზნეობრიობის, სიკეთის სჯერა და შეუძლია ის ღმერთის რწმენით გამოხატოს. ეხლა მე შემიძლია. ეგ არის ურთიერთობების უნართა ფაქტორი. ბავშვები ამ უნარებს სხვებთან ურთიერთობით ითვისებენ. ისინი ნიშნებია: ურთიერთობა, ბავშვი სხვების მიმართ აზრების, გრძნობების გამოხატვას ახორციელებს, შეუძლება სამის გაკეთება, ის უსვენ სხვებს და სხვების გრძნობას წვდება. ბავშვი საკუთარი და სხვისი განსხვავებული აზრების, ინტერესების, განცდების, ხასიათების ერთმანეთთან შეთავსებას ახერხებს. ურთიერთობის შედეგებს ითვალისწინებს. ბავშვი შეუძლია პრობლემების მოგვარება. ის ხვდება, როდის ჭირდება სხვისი დახმარება, პრობლემის ერთობლივად მოგვარებას ახერხებს. მას შეუძლია პრობლემის შემოქმედებითად ან იუმორით მიუდგეს. ბავშვი გზნობებისა და იმპულსების მართვასაც ახერხებს.
ისაკუთარ იმოსებისა და ემოციების მართვას ისე ახერხებს, რომ არც ხვების და არც საკუთარი გზნობები და უფლებები არ შეილახოს. მას შეუძლია აგრეთვე ინტუიციით საკუთარი და სხვისი ხასიათის შეფასება. ეს ეხმარება ბავშვს იცოდეს, რამდენად სწრაფად იმოქმედოს, რა დრო დასჭირდება ურთიერთობის დასამყარებლად და როგორ შეუძლია მოერგოს სხვადასხვა სიტუაციებს. ბავშვს შეუძლია სადო ურთიერთობების მოძიება, ანუ იპოვოს ვინმე, მაგალითად მშობელი, მასწავლებელი, სხვა მოზრდილი ან თანატოლი მეგობარი, რომელსაც შეიძლება თხოვოს დახმარება, გზრობებისა და აზრების გასაზიარება, საოჯახო კონფლიქტების განსახილველად. თითეული ფაქტორი უამრავ საშუალებას გვთავაზობს იმისათვის, რომ ბავშვის სიცოცხლის უნარიანობა განუვითარდეს. ამისათვის აუცილებელი არაა სიცოცხლის უნარიანობის ფაქტორთა ყველა ნიშნის გამოყენება. არსებობს ადამიანები, რომლებიც ახერხებენ პრობლემებისა და სიძნელების დასრულებას მაშინაც, როცა ეს ძალიან რთულია. აიღოთ ასეთი სიტუაცია. 5 წლის ბავშვი სახლში მოდის და დედას ეუბნება. ერთი დიდი ბიჭი მირტყავს და ზოგჯერ პაღოს კვრავს. მე ვუთხარი გაჩერდეს, მაგრამ თავს არ მანებებს. მე მისი მეშინია. მე მყავს ნიშნები და დედას შეუძლია აიღოს ადამიანები, რომელსაც ვენდობი, ვისაც ვყვარვარ ისეთი როგორიც ვარ. ადამიანები, რომლებიც მეხმარებიან, როცა საფრთხეში ვარ. მე ვარ ნიშნები, შეიძლება გაძლიერდეს იმის ჩვენებით, რომ ბავშვი არის მოსაწონი და საყვარელი, დარწმუნებული, რომ ყველაფერი მოგვარდება. და მე შემიძლია ნიშნები გულისხმობს, რომ ვესაუბრები სხვებს იმაზე, რაც მაშინებს და მაწუხებს. ვიბოვ ის, ვინც დამეხმარება, როცა ეს დამჭირდება. დედაშვილ შორის ურთიერთობა შეიძლება ასე წარიმართოს. დედა ბავშვს უსმენს და ეუბნება, რომ შეწუხებულია მომხდარით და ამშვიდებს მას. შემდეგ ეუბნება, რომ კარგია, როცა ბავშვები ამგვარი რამის შესახებ მასწავლებელს ატყობინებენ და რომ ეს არ არის დასვენა. დედამ შესთავაზა ბავშვს, რომ დაელაპარაკებოდა მასწავლებელს ან ბიჭის მშობლებს. თუმცა შვილის დამოუკიდებლობის გამტკიცებით მიზნით არ უცდია ამის დაძალება. თავისი გზნობების გაზიარებით და პრობლემის გადაჭრის გზების გაგებით ბავშვმა შვება იგზო. მან თავი პრობლემის მოგვარების მონაწილედ გაიაზრა და სურვილი გაუშთა კიდევ გაერკვია, თუ რისი გაკეთება შეიძლებოდა. სიტუაცია მეორე. 11 წლის გოგონას მოსავლელად 3 წლის ძმა ჰყავდა დატოვებული. როცა სახს ხანძარი გაუჩნდა, გოგონა შეეცადა, შეეღწია თავის ძმას და მაგრამ ვერ შეძლო, ბოლოს იგი გამოიცა სახლიდან, ძმამ კი სასიკვდილო დაწყება მიიღო. მშობლები განავითარებენ სიცოცხლის უნარიანობას, თუ მთელს ოჯახთან ერთად გაიზიარებენ მწუხარებას და გოგონას თავიანთ სიყვარულში დაარწმუნებენ, ანუ მე ვყავს. თუ გოგონას საშუალებას მისცემენ, მათ უთხრას, როგორ ცდილობდა ძმის გადასარჩენად, ანუ მე შემიძლია, თუ დაეხმარებიან გოგონას პასუხისგებლობის გზრობა გამოაცალკეოს ძმის გადარჩენის სურვილისაგან, ანუ მე ვარ, თუ გოგონას ტრაგედიას გადატანაში დაეხმარები. მშობლები ვერ განავითარებენ სიცოცხლის უნარიანობას, თუ გოგონას დაადანაშაულებენ იმისათვის, რომ ძმა ცეცხლიდან არ გამოიყვანა. ისინი ბავშვში დანაშაულისა და სირცხვილის გზნობებს გაამძაფრებენ, რაც ამომავალოდ სიზრელებთან გამკლავების უნარს დაუსუსტებენ.